მორიგი აქტიური დილა და ორშაბათი დღე სამუშაო კვირის საწყისი აუცილებლად უნდა იყოს დადებითად დატვირთული, შესაბამისად მაქსიმალურად ვისახავთ მიზნებს დილიდან და შედეგზე ორიენტირდებით დღის განმავლობაში. დღეს 5 ივნისია, მე გვანცავარლაღიძე, ეს ქალების ნარატივია, ვნახოთ გადაცემის ანონსი. კიდევ ერთი წარმატებული სტარტაპი საქართველოში და ოჯახური ბიზნესი. რა ძალისხმევა დასჭირდა Quartz Natural Cosmetics-ის დაარსებას და რა არის ბრენდის განსაკუთრებული ნიშა. ესთეტიური ბიზნესი ორშაბათის ნარატივით გრძელდება. იაშალევ, სკინ კოსმეტოლოგიური ცენტრის დამფუძნებელი, სტუმრად გადაცემაში. რა არის ციფრული მეწარმეობა და რა უპირატესობები აქვს მას? ბიზნესისთვის მომგებიანი მიმართულებებით და საინტერესო გამოცდილებით. ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის ფაკულტეტის დეკანი ნინო ენუქიძე. ეს ქალების ნარატივია. გვანცალაღიძესთან ერთად. ტალინის უნივერსიტეტის ლექტორი პრიით ჰიმებიაგი თვლის, რომ მულტფილმში მაშა და დათვი ის საბრძოლო მოქმედებების პროპაგანდას ხედავს, მისი აზრით მულტფილმი ერთადერთი მიზნით შეიქმნა შეცვალოს რუსეთის გარეგნული სახე. სიახლეს არავისთვის წარმოადგენს ის ფაქტი, რომ ბევრი უცხოელი დათვში სწორედ რუსეთის სიმბოლოს ხედავს, პრიიტი თვლის, რომ მომავალ თაობას მულტფილმის საშუალებით აზიანებენ. აქვე კიდევ ერთ კრიტიკას გავეხსენებთ მულტფილმის მიმართ, გასულ წელს ფსიქოლოგებმა მაშა და დათვი ასაკრძალი მულტფილმების სიაში შეიყვანეს და განაცხადეს, რომ კაპრიზული მაშა პატარებზე მკვეთრად ნეგატიურ გავლენას ახდენს. მანჩესტერში არიანა გრანდეს საქველმოქმედო კონცერტი გაიმართა, როგორც დავაანონსეთ. წინა დღეებში ღონისძიება 2 კვირის წინ მომხდარი ტერაქტის დროს დაშავებულთა დასახმარებლად გაიმართა შოუს სახელწოდებით One Love Manchester 50,000 ადამიანი დაესწრო. გრანდესთან ერთად საზოგადოების წინაშე ჯასტინ ბიბერი, ჯგუფი Coldplay, რობი უილიამსი, კეტი პერი და TXZ-ი წარდგნენ კონცერტზე დასასწრები ბილეთები ზუსტად 6 წუთში გაიყიდა. შეგახსენებთ 22 მაისს მანჩესტერის არენაზე არიანა გრანდეს კონცერტზე სისხლიანი თავდასხმა განხორციელდა, შედეგად დაიღუპა 22, ხოლო 60 მოქალაქე დაშავდა. კეით მილტონის გარშემო მითქმა-მოთქმა არ ხდება. დაბალი ხელფასისა და მკაცრი მოთხოვნების გამო ჰერცოგინიას მოახლემ სამსახურის დატოვება გადაწყვიტა. სედი რაისის ხელფასი წელიწადში 35,000 ფუნტს შეადგენს, რაც ბრიტანეთში არც ისე მაღალი ანაზღაურებაა. სედი დაახლოებით 2 წლის განმავლობაში მუშაობდა კეითისა და უილიამის სასახლე ენმორ ჰოლში, რომელიც ქალაქ გარეთ ნორფოლკში მდებარეობს. მის მოვალეობაში დალაგება, რეცხვა, საყიდლებზე სიარული და საჭმლის მომზადება შედიოდა. ოჯახთან დაახლოებული პირის განცხადებით, სედი ძალიან შრომის მოყვარია, მაგრამ ცოტა მას კენსინგტონის სასახლეში გადასვლა შესთავაზეს, უარი განაცხადა, ოფიციალური წყაროს მიხედვით სედიმ უარი ახალი მოთხოვნების გამო განაცხადა და ასევე სედის სამსახურს შემოდგომაზე დატოვებს, როცა ოჯახი კენსინგტონის სასახლეში გადავა. მერლინ მონროს უკანასკნელი სახლი 7,2 მილიონ დოლარად აუქციონზე გაიყიდა, სახლი განთავსებულია ბრენტფუდში და მას ისტორიული დანიშნულება აქვს, რადგან სწორედ იქ გარდაიცვალა მონრო, ეს არის ერთადერთი ადგილი, რომელიც მის კუთვნილებაში იყო. გარდაცვალებამდე რამდენიმე კვირით ადრე მსახიობმა ერთ-ერთ ინტერვიუში განაცხადა, რომ ადგილი პირადად მოიძია და იყიდა. მონრო ჟურნალისტებს იქ ფოტოების გადაღების უფლებას არ აძლევდა, რადგან ის ერთადერთ თავშესაფრად მიაჩნდა. ვარსკვლავის გარდაცვალების შემდეგ სახლმა რამდენიმე მეპატრონე გამოიცვალა, თუმცა ცნობილია, რომ მონროს დროინდელი ბევრი დეტალი დღემდე ხელუხლებელია, რაც შეეხება ახალ მფლობელს, მისი ვინაობა უცნობია. აქვე ფოტოგრაფის მიერ გაძლიერებული მოდელის განცხადებაც გვაქვს. ფოტოგრაფმა ლისა რივიერამ საზოგადოებას წარუდგინა ფოტოსესია თემაზე მამრობითი ქალურობა სახელწოდებით Beautiful Boy. მე ვიყენებ მამაკაცურ გამონათქვამებს, მაქვს მამაკაცური სხეული, მაგრამ ასევე ვარ ქალური, განაცხადა ფოტოგრაფმა. მას შემდეგ რაც შევხვდი ლილის, მივხვდი, რომ ის საოცრად ლიბერალურია, ბოლოს და ბოლოს ვგრძნობ თავს კომფორტულად, როგორც მუშაობისას, ასევე ცხოვრებასა და პირად ურთიერთობებში. მე აღარ ვგრძნობ შის, განაცხადა მოდელმა. მოდელი რეიჩელ რიკერტის ავტომობილო კომპანია Hyundai სუჩივის 27 წლის მოდელმა ნიუ-იორკში გამართულ ავტოშოუს დროს საპირფარეშოში გასვლა ითხოვა, რაზეც უარი მიიღო. მენეჯერების თქმით, ამ დროს ღონისძიებას ძალიან ბევრი მომხმარებელი ესწრებოდა. BBC-ს ჟურნალისტთან ინტერვიუს დროს რეიჩელმა განაცხადა, რომ მეორე დღეს კომპანიის თანამშრომლებმა მას დასვენება ოფიციალურად შესთავაზეს, თუმცა მოდელმა განუცხადა, რომ შეეძლო მუშაობის გაგრძელება. მიუხედავად ამისა, კომპანიის აგენტებმა უთხრეს, რომ მასთან მუშაობის გაგრძელება აღარ სურთ. კომპანია Hyundai-ის ინციდენტზე კომენტარი ჯერჯერობით არ გაუკეთებია, თუმცა მივადევნებთ თვალყურს, რა თქმა უნდა, მოვლენების განვითარებას. ამასობაში ბევრისთვის საყვარელმა მოდელმა ადრიანა ლიმამ ინსტაგრამზე რამდენიმე ახალი ფოტო განათავსა, სადაც თვალში საცემია მისი ბრილიანტის ბეჭედი, თუმცა ფოტოზე არსებული წარწერის წაკითხვის გააზრების შემდეგ მისი ბევრი თაყვანისმცემელი შვებით სუნთქვას იწყებს. ბეჭედი ჩემი თავისა და პირადი ბედნიერების სიმბოლოა, საკუთარ თავზე ვარ დაქორწინებული, რადგან არავინ მყავს, აწერია
ფოტოს. ცოტა ხნის წინ კენდალ ჯენერისა და პეპსის თანამშრომლობა სკანდალი დასრულდა, თუმცა ეს ნეგატიური ფაქტი მის კარიერაზე უარყოფითად არასახულა. ჯენერმა მორიგმსხვილ ბრენდთან კონტრაქტი გააფორმა, მოდელი ადიდასის სახე გახდა, ამის შესახებ კი ინსტაგრამზე საკმაოდ ლაკონურად განაცხადა და ვიდეო გააზიარა. კენდალს სიახლე კოლეგა მოდელმა კარლი კლოსმაც მიულოცა, რომელიც ცნობილ მარკასთან უკვე წლებია თანამშრომლობს. დღეს ბევრი შოუ ბიზნესი გვაქვს სიახლეებში და ჯენიფერ ლოპესმა თაყვანისმცემლები თავისი ფორმებით და ვიზუალით კიდევ ერთხელ აღაფრთოვანა. ახალი რეალიტი შოუს World of Dance-ის პრემიერას ჯენიფერ ლოპესი ხელმძღვანელობს და მასში მონაწილეობს კიდეც. პრემიერამდე 47 წლის ვარსკვლავი ინსტაგრამზე შოუსადმი მიძღვნილ ვიდეოებს აქვეყნებდა. ვარსკვლავმა ასევე რეპეტიციის სამსახველი ვიდეო გააზიარა, რის შემდეგაც მის ფორმაში ყოფნას თაყვანისმცემლების მორიგი აღფრთოვანება მოყვა. FX-ის სერიალში American Crime Story, რომლის მესამე სეზონი ჯანი ვერსაჩეს მკვლელობას ეხება, დონატელოს როლს ოსკაროსანი მსახიობი პენელოპა კრუსი შეასრულებს. ინტერნეტ სივრცეში კი გამოჩნდა პირველი ფოტოები, გადასაღები მოედინა, სადაც აღმოჩნდილია თუ როგორ გამოიყურება პენელოპა დონატელოს როლში. 1997 წლის 15 ივლისს ჯანი ვერსაჩი პრესის საყიდლად გავიდა სახლში დაბრუნებისას კი მას თავს ენდრიუ კუნინი დაესხა და მოკლა, თავად ენდრიუმ კი იმავე იარაღით მოიკლა თავი. მკვლელობის ნამდვილი მიზეზი ჯერჯერობით დღემდე დაუდგენელია. 25 აგვისტოს ეკრანზე ჯასტინ ჩედვიკის ახალი ფილმი Tulip Fever გამოდის, სადაც მთავარ როლებს ჯუდი დენჩი, ალისია ვიკანდერი და კარა დელევინი ასრულებენ. ფილმის სიუჟეტი მე-17 საუკუნის ამსტერდამში ვითარდება და ახალგაზრდა მხატვრის ამბავს მოგვითხრობს, რომელსაც დაქორწინებული ქალი შეუყვარდება. ფილმში ასევე მონაწილეობენ დან დეჰანი, კრისტოფ ვოლცი, ჯეკ ოკონელი და ასევე მეთიუ მორისონი. კეით ბლანშეტი ახალ ფილმში ლეგენდარული ლუსიელ ბოლის როლს შეასრულებს, აარონ სორკინი ლეგენდარული მსახიობისა და კომიკოსის ლუსიელ ბოლის შესახებ ახალი ფილმისთვის სცენარს შექმნის, მთავარ როლს კი როგორც უკვე აღვნიშნეთ, კეით ბლანშეტი მოირგებს. ახალი კინოსურათი მსახიობის პირადი ცხოვრებისა და კარიერის ყველაზე საინტერესო ეპიზოდებზე მოგვითხრობს. სორკინის ფილმის პროდიუსერები თავად ლუსილის შვილები, ლუსი და დესი არსნები იქნებიან და ჯერჯერობით უცნობია აქვე, როდის გამოვა ფილმი ეკრანზე. თუმცა ვიცით, როდის გამოჩნდება ეკრანებზე აგატა კრისტის დეტექტივის ახალი ეკრანიზაცია და ეს 2017 წლის ნოემბერში მოხდება. ფილმის მკვლელობა აღმოსავლეთის ექსპრესში ახალ ვერსიაში ჰოლივუდის ბევრი ვარსკვლავი მოიყრის თავს, მათ შორის პენელოპა კრუსი, ჯონი დეპი, ჯუდი დენჩი, მიშელ ფაიფერი, უილიამ დეფო და კენეთ ბრანა. კენეთ ბრანას რეჟისორობით გადაღებული ფილმი 1974 წელს შექმნილი კინოსურათის რიმეიკი იქნება. პირველ ვერსიაში ვარსკვლავთა მთელმა არმიამ მოიყარა თავი, მათ შორის იყვნენ ინგრიდ ბერგმანი, ლოურენ ბეკოლი, ვანესა რედგრეივი, ასევე შონ კონერი და ჟაკლინ ბისე. დაუბრუნდეთ მსოფლიო კინოინდუსტრიიდან საქართველოში და დაანონსებული თემა გავიხსენოთ. Quartz Natural Cosmetics დედაშვილის თამარ კვარცხავასა და ქეთო ბარათაშვილის ორგანული კოსმეტიკის სტარტაპია, რომელიც მომხმარებლებს ხელით დამზადებულ კანის მოვლის საშუალებებს თავაზობს. მიუხედავად იმისა, რომ დედაშვილს ბიზნესის წარმოების გამოცდილება არ ჰქონიათ, სახის მოვლის საშუალებების წარმოება მათთვის საყვარელ საქმიანობად იქცა. სამომავლო მიზნებში ბრენდი გეგმავს ქსელის გაფართოებას და ექსპორტს. ფიქრე რომ მეც ხო ვიცოდი ამის დამზადება და მე თვითონაც შემეძლო და დავიწყე სახში დამზადება, ასე ვთქვათ. და შემდეგ ხანდახან დავახვეწეთ ეს რეცეპტურა და შემდეგ უკვე ოჯახის წევრებს გაუჩნდათ ესეთი იდეა, რომ ეს რაღაცა გვიქცია საქმედ და რაღაცა სახელი დაგვერქმია ამ ჩვენი პროდუქტისთვის და ვიფიქრეთ რა შეიძლებოდა და შემდეგ ჩემი გვარიდან გამომდინარე, ახლა უცხოეთში ესე მეძახდნენ Frau Quartz, ვიფიქრეთ რომ დაგვერქმია კვარცი. კვარცი არის ძალიან კარგი მინერალი. ჩვენი კონკურენტუნარიანობის უპირატესობა მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენი პროდუქტი არის მუდმივად განახლებადი, ახალი, იგი არის 100% ნატურალური, ბუნებრივი და ასევე შეგვიძლია შეკვეთით დამზადება, ანუ კონკრეტულ კანის ტიპზე. კონკრეტულ კანის ტიპს შეგვიძლია მოვარგოთ კონკრეტული კრემი. პრობლემა მდგომარეობს ზოგადად იმაში, რომ ინგრედიენტები ან კონტეინერები, რაც გვჭირდება, რომ კრემი საბოლოო ჯამში მიეწოდოს მომხმარებელს, არის შოვება საქართველოში. მორიგი ტრადიციული რუბრიკის შემდეგ სტუმრებთან ერთად ბრუნდებით და მათ შორის ესთეტიურ ბიზნესზეც განვაგრძობ საუბარს, ციფრულ მეწარმეობაზეც და სხვა მნიშვნელოვან თემებზე დაგველოდით. მისი დიდი ბებია თეთრკანიანმა მონათმფლობელმა თავისი ანდერძის ქონების ჩამონათვალში $475 ღირებულ ზანგ გოგონად მელანიად მოიხსენია. მისმა პირდაპირმა შთამომავალმა მიშელ ლავონ რობინსმა კი პრინსტონისა და ჰარვარდის უნივერსიტეტები დაამთავრა, რის შემდეგაც დაბრუნდა ჩიკაგოში და მუშაობა დაიწყო ჯერ იურიდიულ ფირმაში, შემდეგ კი ჩიკაგოს მერიაში. ბარაკ ობამას გაეცნო სიდნეი ოსტინში მუშაობისას. ცოლად დემოკრატ ბარაკ ობამას გაყვა. შემდეგ ამერიკის სენატორის 2009 წელს კი ამერიკის შეერთებული შტატების 54 პრეზიდენტის მეუღლის
უდიდესი იმპერიის ლედის სტატუსიც მოირგო და 2010 წელს Forbes-ის მიერ შედგენილი ყველაზე გავლენიანი ქალების რეიტინგის პირველი ადგილი დაიკავა. ამერიკულმა პრესამ მიშელ ობამა ჟაკლინ კენედის შეადარა. მიშელ ობამა არის ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში ერთადერთი ფერადკანიანი პირველი ლედი. მსოფლიო ტაბლოიდები ყოველთვის ყურადღებით აკვირდებიან პირველი ლედის ჩაცმულობას. მოდის ჟურნალები მიშელ ობამას სტილს მაღალ შეფასებას აძლევენ. ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი პირველი ლედი აქტიურადაა დაკავებული ცხოვრების ჯანსაღი წესით და ამერიკელ ბავშვებს მაგალითს აძლევს. 2010 წელს მან წარმოიწყო კამპანია სახელწოდებით მოდით ვიმოძრაოთ, რომლის მიზანია მოზარდებში ჭარბი წონის პრობლემის დაძლევა. გასული წლის სექტემბერში კი მიშელ ობამამ ამერიკელებს მოუწოდა მეტი წყლის დალევისკენ და წამოიწყო კამპანია Drink Up. ასევე მიშელი აქტიურადაა დაკავებული საქველმოქმედო საქმიანობით. ჩართულია სხვადასხვა საზოგადოებრივ საკითხებში. თეთრი სახლის ეზოში ბაღის გაკეთება, რათა ოჯახი ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტით გამოყვებო, წიგნის გამოშვება მებაღეობის შესახებ, ქმრის იძულება დაანებოს სიგარეტს თავი. როგორც ცნობილია, ბარაკი და მიშელი წიგნებს ცალ-ცალკე წერენ, თუმცა მათზე უფლებები ერთად გაიყიდა. მემუარების მიმართ ინტერესი უკვე რამდენიმე მსხვილმა გამომცემლობამ გამოხატა. ასევე ობამების წიგნის გამოცემის უფლების ფასი ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი პრეზიდენტების მემუარების გამოცემის ისტორიაში რეკორდულია. ამერიკის ყოფილი პრეზიდენტისა და პირველი ლედის ბარაკ და მიშელ ობამას მემუარების გამოცემის უფლება $60 მილიონ გაიყიდა. ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის საინტერესო და ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი პროექტები, შედეგი რომელიც ბიზნეს მიმართულებებს აადვილებს, პირველი რომელიც ქვეყანაში ტექნოლოგიური გაძლიერებისკენ არის მიმართული, ოპერაციული ინტელექტი საქართველოში, თავდაცვა გლობალური კიბერშეტევისგან და სხვა საინტერესო ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის ფაკულტეტის დეკანთან ნინო ენუქიძესთან ერთად ნარატივით. ნინო, მოგესალმებით, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. არაჩვეულებრივად გამოიყურებით, როგორც ყოველთვის. სილიკონ ველი თბილისის სივრცეში არსებული ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი დასაქმების პროექტი ჯერ კიდევ გასულ წელს დაიწყეთ ნინო, რითაც ადგილობრივ და საერთაშორისო ბაზარზე არსებულ და ყოველდღიურად განახლებადი 10 მილიონი სამუშაო პოზიცია დაინტერესებული პირებისთვის ხელმისაწვდომი გახდა. სტატისტიკას თუ აწარმოებთ, ეს არის საინტერესო, რამდენი დასაქმდა, ან თუ გაამართლა საერთოდ ამ პროექტმა? ეს პროექტი რეალურად ახლა იწყებს სტარტს, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი შედეგები გვაქვს. რაც შეეხება საერთაშორისო დასაქმების ბაზარს, მაშინ როდესაც ჩვენ ვიწყებდით ამ პროექტზე მუშაობას, სულ საქართველოში ქართველი იუზერი საერთაშორისო ბაზაზე დარეგისტრირებული იყო სადღაც 150 ადამიანი, მთელი მოსახლეობიდან, რაც ძალიან დაბალი რიცხვი არის. დღესდღეობით რეგისტრირებული არის 800-ზე მეტი ადამიანი და ჩვენ ფაქტურად ჩვენი კონტრიბუცია იყო ის, რომ ვუხსნით ყველა დაინტერესებულ პირს, რას ნიშნავს ეს ბაზა, რა პრინციპით მუშაობს, მაგრამ ეს არის ძალიან მინიმალური რიცხვი, იმიტომ რომ თუ შევადარებთ ამ რიცხვს უმუშევრობის მაჩვენებელს, ხო, და ვთქვათ, რამდენი ადამიანი არის, ვისაც რეალურად შეუძლია ამ ბაზებთან მუშაობა და შეუძლია ძალიან მნიშვნელოვან წარმატებას მიაღწიოს, რეალურად მაღალი შემოსავალი ქონდეს, ეს არ არის რაღაცა დამატებითი ეს შეიძლება იყოს ძალიან მაღალი შემოსავლის მომტანი, თავისუფალი გრაფიკით მომუშავე, ფორმატით მომუშავე პოზიციები, რომელიც თამსოფლიოში არის ძალიან პოპულარული და ამიტომ 800 ადამიანი ძალიან ცოტა არის. რეალურად უშოვიათ აი ესეთ მარტივიელით რომ ვთქვათ, სწორედ ამ მიმართულებით ადამიანებს. მაგრამ შესაძლებლობები ბევრად მეტია. დიახ, ტექნოლოგიების განვითარების თვალსაზრისით ვერ ვიტყვით, რომ საქართველოს მოწინავე პოზიციებს ვაკავებინებთ, ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე. სად ვართ და რა სჭირდება? რამდენად საკმარისია მხოლოდ ერთი ტექნოლოგიური უნივერსიტეტი საქართველოში? მე შემიძლია გითხრათ ერთი, რომ როდესაც ვატარებდით კვლევას, მაშინ სანამ შეიქმნებოდა უნივერსიტეტი, ჩვენ გვქონდა რამოდენიმე როლური მოდელი აღებული. ქვეყნები, რომელიც მასშტაბით შეიძლება მეტნაკლებად შეგვიძლია შევედაროთ, მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებს ჩვენ ვერ შევედრებით საქართველოს, მაგრამ შეგვიძლია ავიღოთ ნიმუშად მაგალითად ესტონეთი, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთი უმსხვილესი ექსპორტიორი არის ტექნოლოგიების და არც თუ ისე დიდი ხანია ესტონეთმა ეს პოზიცია მოიპოვა, ხო? მაგალითად ჰოლანდია ერთ-ერთი ძალიან მსხვილი ექსპორტიორი ასევე ტექნოლოგიების, ძალიან წარმატებული. რეალურად ჩვენ მივდივართ იქამდე, რომ არ არის აუცილებელი რაღაცა ძალიან მასშტაბურ პროექტებზე ვისაუბროთ. პირველი ყველაზე საბაზო რაც უნდა განხორციელდეს ქვეყანაში, ეს არის ციფრული უნარების განვითარება უშუალოდ მოსახლეობაში. ეს არის წვდომა ინტერნეტთან, ეს არის ზოგადად აი ტექნოლოგიური წიგნიერება, შეიძლება ესე დაერქვას, რაც არის ამოსავალი წერტილი, პირველი ნაბიჯი იქითკენ გადადგმული, რომ ტექნოლოგია
ტექნოლოგიური წარმოება საერთოდ საქართველოში გაჩნდეს. ეს რეალისტური არის. ჩვენ ახლა დავიწყეთ სადღაც 2 თვის წინ საქართველოს პრეზიდენტის ფონდის დაფინანსებით დავიწყეთ პროექტი, სადაც გადავამზადეთ 100-მდე ბენეფიციარი ციფრულ მეწარმეობაში. ზოგადად ციფრული მეწარმეობა რო არსებობს, ესეც ჩვენ გავაჟღერეთ და ეს ძალიან პერსპექტიული სფერო არის რეალურად. ეს გულისხმობს არა თუ მხოლოდ ციფრული პროდუქტების შექმნას, არამედ კომპანიაში არსებული სხვადასხვა პროცესების გაციფრულებას. რასაც თავისი მეთოდები აქვს, ჩვენ ეს ვასწავლეთ ადამიანებს, რომელსაც არასოდეს შეხება ამასთან არ ქონია. ეს არ იყვნენ IT სპეციალისტები, ეს იყვნენ თქო სკოლის დამამთავრებელი კლასის მოსწავლეები და ასე შემდეგ. გადამზადების შემდეგ რა ხდებანია? შედეგები იყო ძალიან მაგარი რეალურად, იმიტომ რომ ჯერ ეს პროექტი არ დასრულებულა და ამ 100 ბენეფიციარი და სადღაც 80 უკვე კომერციულ შეკვეთებზე მუშაობს და ქართველი დამკვეთები ყავს. ანუ ისინი დასაქმდნენ და თავი იპოვეს შრომის ბაზარზე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ქვეყნისთვის. სწორედ ამიტომ აღნიშნე, ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი თქვენი უნივერსიტეტის. მაგრამ ეს არის ძალიან მინიმალური დასაწყისი. ჩვენ ვაპირებთ, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით ეს პროექტი გავაფართოთ და ყველას მიცეთ შესაძლებლობა, რომ აქტიური ნაბიჯები იქმნება, ეს არის მთავარი, აქტიურობა შეინიშნება სწორედ და ამის მიზეზია წარმატებული შედეგიც. ბიზნესის ადმინისტრირება, მენეჯმენტი ამ ფაკულტეტს დღეს ბევრი სთავაზობს, ბევრი უნივერსიტეტი. თქვენ რას სთავაზობთ ისეთს, რასაც სხვა ქართული უნივერსიტეტები ვერ თავაზობენ? რა არის განსაკუთრებული ნიშა? მენეჯმენტი, ფინანსები და IT ეს არის ჩვენი საბაკალავრო პროგრამები და რადიკალურად განსხვავებული კონცეფცია არის ჩვენი უნივერსიტეტის სხვა უნივერსიტეტებთან შედარებით, არა მარტო საქართველოში, მსოფლიოშიც. განსხვავება არის რა, რომ მაგალითად მენეჯმენტის და ფინანსების სტუდენტები აუცილებლად ისწავლიან ტექნოლოგიებთან მუშაობას. ჩვენ გვაქვს IT-ის მაინორ მოდული, რომელსაც ვთავაზობთ ყველა სტუდენტს, ვინც ჩვენთან დაიწყებს სწავლას და ერთი მთავარი პრინციპი, რაც არის ჩვენი უნივერსიტეტის, ეს არის მუშაობა პირველივე დღიდან, როგორც კი მოდის სტუდენტი და ღიაკარის დღეზე ცოტა ეს ეჭვის თვალით გვიყურებდნენ, მაგრამ რეალურად ჩვენ გავაკეთეთ ისეთი სტრატეგიული გეგმა, რომელიც უკვე მუშაობს, სანამ სტუდენტებს მივიღებთ და ერთი მინდა ვთქვა, რომ 4 წელი ლოდინი იმისთვის, რომ ისწავლოს ადამიანმა და მერე დაიწყოს მუშაობა, ძალიან დიდი დრო არის. 4 წელი ძალიან დიდი დანაკარგი არის იმისთვის, რომ მერე თან ყველაზე დიდი პრობლემა ის არის, მერე ადაპტირება უჭერთ იმ ცოდნის, რაც მიიღეს პრაქტიკასთან და რეალურად მუშაობა იმ სივრცეში, რომელიც შექმნილი არის, უკვე შექმნილი არის, სადაც პრინციპში ყველა მაღალტექნოლოგიური კომპანია თუ კი არსებობს მსოფლიოში თავს იყრის, თავის სასწავლო პროგრამებით, თავისი რაღაცა მილიონი პროექტით, რომელშიც სტუდენტი უნდა ჩაერთოს, ეს აძლევს მას შანსს, რომ თან ისწავლოს და თან იმუშაოს. სილიკონ ველიზე და სტარტაპებზე მინდა გითხრათ, რა შედეგი გვაქვს უკვე? სტარტაპებზე და სილიკონ ველიზე გვაქვს ასეთი გეგმა, ჩვენ ახლა ვიწყებთ ფრილანსერების ქართულად არ ვიცი ამის შესატყვისი. კი ბატონო, ყველა მიცის უკვე ეს. ხო, აი ფრილანსერების პროექტზე ვიწყებთ მუშაობას, რომელიც იქნება საქართველოს ყველა რეგიონში დაიწყება პრინციპში თანმიმდევრულად. ჩვენი იდეა არის არა მხოლოდ ის, რომ შეიქმნას, თქვათ, რაღაც დაიწეროს მობილური აპლიკაცია, რომელსაც რაღაც X რიცხვი მომხმარებლების ეყოლება და ეს შეიძლება იყოს მილიონში ერთი кейსი, როდესაც ძალიან დიდ წარმატებას აღწევს, ხო? ჩვენ ასეთი ხედვა არ გვაქვს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყველა ადამიანს სილიკონ ველი თბილისმა არა მარტო სტუდენტებს, რომელიც უნივერსიტეტში არიან, ადამიანებს, რომლებსაც მაგალითად სხვადასხვა შეზღუდული შესაძლებლობები აქვთ, მაგალითად ადამიანებს, რომლებიც ძალადობის მსხვერპლი არიან და რომელსაც რეაბილიტაცია ჭირდება და მათ უნდა თავისთავი დაინახონ სადღაც და დასაქმნან და რეალურად მომავალს შეხედონ, ხო? აი ჩვენ გვინდა, რომ ყველა ადამიანი, გარდა ჩვენი სტუდენტებისა, ჩაერთოს პროექტში, რასაც ქვია ციფრული უნარების განვითარება. ეს უნდა მოხდეს ძალიან სწრაფად, ეს არ არის რაღაც 10 წლიანი გეგმა, ეს უნდა მოხდეს რამდენიმე თვეში, როდესაც არათუ 800 იუზერი, რომელიც მე ვთქვი, რომ კიდე ჩვენი ჩარევით თუ ჩვენი მონაწილეობით გაჩნდა ფრილანსერების ბაზაზე. ეს უნდა იყოს მილიონი და კიდევ უფრო მეტი. არაერთი დასაქმების ფორუმი, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები, რომელზეც ახლა საუბრობთ. ნინო, თქვენი წარმატება საიდან დაიწყო, როგორ მოხდით სწორედ ამ სფეროში? ამ სფეროში მე მოვხდი ალბათ 1-7 წლის წინ დაახლოებით. მე დავიწყე განათლების სფეროში მუშაობა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტიდან. მანამდე მე მუშაობდი მარკეტინგის მიმართულებით. ილიასთან დავიწყე თანამშრომლობა როგორც ლექტორმა, მოწვეულმა ლექტორმა, სადაც მარკეტინგს კითხულობდი, თუმცა
ეს სფერო ძალიან საინტერესო აღმოჩნდა მარკეტინგის მიღმა. თუმცა მარკეტინგით ეხლაც ვარ დაკავებული, ამ შემთხვევაში იმ პროექტების მარკეტინგით, რასაც ვახორციელებთ, მაგრამ განათლებაში ასე დავიწყე მუშაობა და მგონია რომ მთელი ცხოვრება ამ სფეროში ვიმუშავე. მაინც ამ სფეროში ხედავთ, აი პროფესია, რომელიც ჯერ არ შეგითავსებიათ და შესაძლებელია რომ შეითავსოთ. ნინო არის ასეთი, გიფიქრიათ ამაზე? რეალურად მე ვფიქრობდი ჩემ პროფესიაზე, რა არის ჩემი პროფესია და იმის გარდა რომ მარკეტინგი არის ჩემი პროფესია, ახლა უკვე განათლების ადმინისტრებაც ჩემი პროფესია. ამიტომ მესამე პროფესიის დაუბრუნებას ნამდვილად არ ვფიქრობ, მაგრამ დაზუსტებით შემიძლია ვთქვა, რომ რაღაცა მომავალი რამოდენიმე წლიანი გეგმა მაქვს, სად ვიქნები და ეს გეგმა არის ასეთი, რომ Silicon Valley თბილისი, რომელიც კავკასიის რეგიონული ყველაზე მაღალტექნოლოგიური ცენტრი, ყველაზე მსხვილი მაღალტექნოლოგიური ცენტრი გვინდა რომ გახდეს, მე ვფიქრობ, რომ ამ მიზნისკენ მე აქტიურად მიდიხართ. კი, საკმაოდ სწრაფად მივდივართ ამ მიზნისკენ. ჩვენ ამის შეფასებლები ვართ და მონაწილენი, ძალიან გვიხარია და სწორედ აი ამ წარმატებას ვაკვირდებით. უკვე წელიწადზე მეტია, ძალიან გვახარებს თქვენ თითოეული ნაბიჯი, იმიტომ რომ სწორად აღნიშნე ქვეყნის განვითარებას ემსახურება თითოეული პროექტი. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ მოგზაურობისთვის, ნინო, აუცილებლად ვისაუბრებთ კიდევ სხვადასხვა პროექტებზე, იმდენად ბევრი სამომავლო გეგმები გაქვთ. უახლოესი სამომავლო გეგმა, რომელიც ჯერ არ გაგვიჟღერებია არსად. უახლოესი სამომავლო გეგმა არის ის, რომ big data, რომელშიც მსოფლიოში უმსხვილესი კომპანია Splunk-ი მუშაობს, ის მუშაობს, ну, თქვათ, მაგალითად Forbes-ის რეიტინგს რო შევხედოთ, top 100 კომპანიიდან 80 Splunk-ის იუზერი არის. Splunk-ი საქართველოში ჩვენთან იწყებს თანამშრომლობას, ვიწყებთ ძალიან სერიოზული ტრენინგით, სადაც შეიძლება დასწრება მას, ვისაც ეს სფერო აინტერესებს და ამის შემდეგ უკვე big data ბიზნესისთვის, რომელიც ძალიან ბევრ პროცესებს აიაფებს, ამარტივებს და უფრო თანამედროვეს ხდის. აი ამ შესაძლებლობებს ვაძლევთ კომპანიებს და ვეპატიჟები ყველა დაინტერესებულს, რეალურად გაიგონ, რას ნიშნავს big data და როგორ შეიძლება სხვადასხვა ოპერაციული პროცესების გაუმჯობესება. თქვენ Forbes-შიც წერდით სტატიებს, რამდენადაც მე ვიყავი Forbes-ის ბლოგერი, სამწუხაროდ ახლა დრო არ მაქვს, თუმცა დიდი სიამოვნებით დაუბრუნდებოდი. აი, სამომავლო გეგმა უკავშირდება კიდევ ერთ-ერთ მნიშვნელოვან. ხო, სიამოვნებით ერთი წელი წერდი ბლოგს Forbes-ისთვის. ძალიან კარგი პროცესია, ძალიან მომწონს და არ ვიცი, ვფიქრობ, რომ კიდევ იქნებით ჩართული თუ მოგეცემათ თუ იქნება ამის ინტერესი და მეც მექნება ამის დროს სიამოვნებით გავაგრძელებ. დიდი მადლობა ნინო ენუკიძეს ძალიან საინტერესო დიალოგისთვის ველით მას კიდევ ქალების ნარატივის სერიალში მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად ბრუნდებით და გველოდით. საზღვრებს გარეთ მიღწეული წარმატება და მრავალწლიანი გამოცდილების შემდეგ ბიზნესის სამშობლოში გაფართოების სურვილი, დაგროვილი ცოდნა და აქტივობები კვალიფიკაციის გაზიარებისთვის, ია-შალევს სკინ კოსმეტოლოგიური ცენტრის დამფუძნებელი სტუმრობს გადაცემას სიახლეებითა და ჩვენთვის ხოთ შორის ძალიან სასარგებლო ინფორმაციით. მოგესალმებით ია, უღმესი მადლობა მოგზაურობისთვის. გამოგიჭირეთ ფაქტობრივად, სულ ცოტა ხნით ხართ ჩამოსული საქართველოში და მოგიწვიეთ ქალების ნარატივში. არაჩვეულებრივად გამოიყურებით, როგორ გრძნობთ თავს, რამდენად კომფორტულად ჩვენ სტუდიაში? ძალიან თბილი ატმოსფეროა და ეს არის თავი. თქვენ ფაქტობრივად უკვე სტუმრის სტატუსით ჩამოხვედით, იმიტომ რომ ძალიან მრავალი წელია ცხოვრობთ ისრაელში, 18 წლიდან, როგორც 22 წელია ისრაელში. 22 წელია ისრაელში ცხოვრობთ. როგორ დაიწყო პროფესიული არჩევანის წარმატება? და რატომ კოსმეტოლოგია? ვიცი რომ ძალიან საინტერესო ისტორია გაქვთ ამ თემასთან დაკავშირებით. ფაქტიურად პროფესიად არ მინდოდა მეკცია კოსმეტოლოგობა, მიზანი იყო ის რომ მესწავლა სტომატოლოგია. თავიდან დაიწყეთ კიდე სტომატოლოგია. დავიწყე, მუშაობდი ისრაელში როგორც ასისტენტი. მუშაობდით კიდეც ამ მიმართულებით. დიახ, მე დავიწყე სწავლა და უბრალოდ ოჯახური პირობების გამო მეუღლეს არ უნდოდა რომ ექიმი გამხდარიყავი. რა მიზეზის გამო არ უნდოდა რომ ექიმი გამხდარიყავით? ძლიერი ქალი ცოტათი რთულია იმ ასაკში 18 წლის ასაკში რო თხოვდები, ეთყობა მეუღლეს რო იგივე სტერეოტიპებია. კი, ნამდვილად და რომელიც ძლიერი ქალის დასამსხვრევია და თქვენ ეს სტერეოტიპები დაარღვიეთ.
სიმართლე გითხრათ, არასდროს არ მინდოდა ძლიერი ქალი გამხდარიყავი, მაგრამ მინდოდა მეკეთებინა ის, რაც მიყვარს. და ამ დროს მეუღლეც მიყვარდა ძალიან და არ შეიძლებოდა ამას ორის შეთავსება, ამიტომ ვარჩიე ოჯახი ფაქტიურად. არ დავამთავრე სტომატოლოგობაზე სწავლა და ვეძებე რა შეიძლება იყოს ალტერნატივა და გამოჩნდა ის, რომ ეთყობა ღმერთმა გამომიგზავნა პრობლემა აკნესი. უცებ. თავად შეგიქმნეთ აკნეს პრობლემა და ძალიან ვაკეთებდი ყველაფერს აბსოლუტურად თუ კი რამეს მეუნებოდნენ კოსმეტოლოგები და ჩემს სამწუხაროდ არაფერი არ შველოდა. ბევრ კოსმეტოლოგთან გაიარეთ კონსულტაცია? ძალიან მრავალ კოსმეტოლოგთან, ძირითადად უცხოურ ბრენდებზე, არასდროს იქ ისრაელში ხომ იცით ყველა ქვეყანას ურჩევნია სხვა ქვეყნის ბრენდი იხმაროს და არასდროს არ ხმარობდი რაღაც ისრაელის პროდუქციას. და გადავწყვიტე ვისწავლი მეთქი ეს მედიცინასთანაც უფრო ახლოს არის, შემიძლია შევათავსო და ჩემ თავს მაინც ვკურნალებ მეთქი და გოგო მყავს 18 წლის ასაკში რომ გავთხოვდი 19 წლის ასაკში ქალიშვილი შემეძინა. და ახლა უკვე დიდი გოგო ყავს? ახლა უკვე ჯარი დაამთავრა რამოდენიმე თვის წინ. გოგომაც დაარღვია ერთგვარად სტერეოტიპი, ჯარი დაამთავრა. ჩვენ ყველანაირად დავარღვიეთ მთელი ქართული სტერეოტიპები ქალს რაც ეხება. დაამთავრა ჯარი და მუშაობს ისრაელში სკინის კოსმეტოლოგიურ ცენტრში. კარგი სკოლა გააუვლია და შემდეგ კოსმეტოლოგიაში დედის მსგავსად. ხო, უბრალოდ თვითონ კოსმეტოლოგობა არ არჩია, უფრო ეს რჩევა კოსმეტოლოგებისთვის გაწევის. და სულ ახლახანს იყო ჩამოსული დელეგაციასთან ერთად, რომელსაც დაუბრუნდებით სულ ცოტა ხანში. 11 წელია რაც ისრაელში კოსმეტოლოგიის მიმართულებით მუშაობ თუ არ ვწდები წლებში. რამდენად მარტივი იყო უცხო ქვეყანაში პირველი ეტაპი და წარმატების მოპოვება? პირველი ნაბიჯები გავიხსენოთ. პირველი ნაბიჯები სიმართლე რომ გითხრა არა მარტო უცხო ქვეყანაში, მე ასე მგონია რომ ყველა ქვეყანაში საკუთარ სამშობლოშიც კი ძნელია რაღაცა თუმცა უცხო ქვეყანაში მაინც კიდევ უფრო მეტად რთულია. ბევრი ბარიერი არსებობს. ბევრი ბარიერი არსებობს, მაგრამ მე ვთვლი რომ ღმერთის წყალობით და იმისი დაჯერებით საკუთარი თავის რო გჯერა და გიყვარს შრომა და გინდა ისაკეთო რაც გიყვარს, შეუძლებელი არაფერი არ არის. გეთახმებით და თქვენ ეს დაამტკიცეთ. რა მიმართულებით მუშაობს თქვენი კლინიკა ისრაელში? ჩემი კლინიკა ისრაელში განსხვავებული მიმართულებით მუშაობს. იქ ძირითადად მუშაობ ყველაზე უახლეს ტექნოლოგიებზე და ტექნიკაზე. კი ბეტონი. ძალიან დიდი ხანია საქართველოში არ დიდი ბოდიშით. არა ჩავლებოდეთ საუბრობთ ამის ფონზე. უფრო ექიმებთან მაქვს ურთიერთობა, ვერ მოვშორდი მაგ სფეროს, ამიტომ თუ კი რამე არსებობს ოპერაციების მერე დატოვებული ნაიარების გაქრობა, მუშაობ RF-ის ტექნოლოგიაზე, radio frequency ქართულად ოპერაციას და ასევე მარტო სახის არა, ტანის კორექციაზე. მშობიარობის მერე ეს გაფართოებული ღარები კანის არა ჩო ქართულად თქვი პირდაპირ ზედმიწევრით ქართულად ახსენით სტრიების ნიშნულობა. მაინტერესებს ქართველები თუ გსტუმრობენ ისრაელში და უცხოელი პაციენტები თუ გსტუმრობენ იქაურ კლინიკაში? სიმართლე გითხრათ, ქართველებთან ისრაელში იმდენად 18 წლიდან რომ შევერია ისრაელის მოსახლეობას, ქართველები ნაკლებად მყავს, მაგრამ ძალიან ბევრი არიან დაინტერესებული, მყავს საზღვარგარეთიდან ჩამოდიან ჩემთან, მაგრამ ძირითადად უფრო ებრაულ მოსახლეობაზე მუშაობ. და დიდი პოპულარობით სარგებლობს. რატომ გადაწყვეტეთ კლინიკის დაარსება საქართველოში და რა არის განსაკუთრებული ნიშა? აი ზუსტად იმიტომ, რომ ამ 22 წლის მანძილზე ძალიან მაყრიან ქართველები. და 1 ივნისს გაიხსნა ცენტრი კოსმეტოლოგიური. რა არის მთავარი მიზანი? მთავარი მიზანი ის არის, რომ ეს სტაჟი რაც მაქვს ფაქტიურად ჩემი ძალიან ბევრ ფირმასთან მაქვს დამუშავებული, ძალიან ბევრი კურსები მაქვს გავლილი, ფაქტიურად თვეში ერთხელ ვიმაღლებ კვალიფიკაციას მე თვითონ იქ. და იმდენად შერეული ჯამი რაც გამომივიდა, ნაკრები, რასაც ქვია, იმდენად ეფექტური შედეგებია და იმდენად კოსმეტოლოგებისთვის არის ადვილი, ხარისხიანი და სწრაფად შედეგის მიმღები საშუალება. რაზეც მე ვმუშაობ, რომ მინდოდა რომ საქართველოში შემომეტანა ზუსტად ის ხაზი, რომ ქართული მოსახლეობისთვისაც ყოფილიყო რაღაც ხარისხიანი და სწრაფად შედეგიანი და კოსმეტოლოგებისთვისაც
კვალიფიკაციის ამაღლების ხარჯზე თავიანთი ზრდაც ყოფილიყო და თავიანთი პაციენტების კმაყოფილი, რაც შეიძლება ისრაელიდან ჩამოიყვანეთ დელეგაციას, სწორედ თემატურად გადავალდა სამდღენი სემინარიც ჩაატარეთ რამდენადაც ვიცი, უკვე ჩატარდა დასრულდა სემინარები. დასრულდა დიპლომები დავარიგეთ. ცენტრის ფარგლებში დიპლომებიც დარიგდა კი ბატონო. რამდენად დიდი იყო დაინტერესება ქართული კოსმეტოლოგების კვალიფიკაციის არ ველოდებოდით, რადგან ყველა ახალი ბრენდი რო შემოდის, მაინც სკეპტიკურად არიან განწყობილები, კიდევ რაღაცა ახალი და ისრაელიდან რო ჩამოვიყვანეთ ფაქტიურად 6 ადამიანი, დამფუძნებელი ვინც არის ამ სკინის ისრაელში, თავისი დელეგაციით, ანუ მენეჯერით და კოსმეტოლოგ, დერმატოლოგი, ექიმი, რომელიც არის სკინის ოღონდ უკრაინიდან, უკრაინაში მიყავს მას თავისი სემინარები და კლინიკა აქვს თავისი, ისიც მოვიწვიეთ და კიდევ რამოდენიმე თანამშრომელი გოგოები, რომლებიც ეხმარებოდნენ აქ კურსის ჩატარებაში, ჩატარდა რუსულ ენაზე, ასევე მე ვთარგმნიდი და უხსნიდი გოგონებს და მოგროვდა 36 კოსმეტოლოგი, რაც იყო ძალიან გეგმა გქონდა 20 კოსმეტოლოგზე, იმიტომ რომ არ ყოფილიყო, გადაჭარბება არ ყოფილიყო, ძალიან ნერვიულობდი მაგაზე, მაგრამ იმდენად შოკირებული დარჩა თვითონ ისრაელის დელეგაცია, რომ ესეთი მობილიზდებულები, ესეთი მონდომებულიო და აი ისრუტავდნენ რასაც ყველაფერს ინფორმაციას, რომ ჩვენ მერე ჯგუფი შევქმნით. მივესალმებით კიდევ უფრო გაფართოებას კოსმეტოლოგების. თავისთავად და რაოდენობის კი ბატონო. გოგოები იმას წერენ, რომ ესეთი თბილი მიღება და ესეთი ისო არ მიგვიღეო და ჩვენც ძალიან კმაყოფილები დავჭით მათ. 1 ივლისს გაიხსნა ცენტრი. რა სახის მომსახურება გვხდება, ეს არის საინტერესო. მომხმარებლისთვის უკვე და მომხმარებლის რომელ სეგმენტზეა გათვლილი? მომხმარებელი ფაქტიურად რადგან ხაზი გვაქვს აკნეს ხაზი ამ პროდუქციაში სკინს გულისხმობ 13 წლიდან როგორც გარდატეხის პერიოდი ხდება ფაქტიურად უკვე შესაძლებელია, იმიტომ რომ ხაზი არის პროფესიონალური, არ შეიძლება გარეთ გაყიდვა, ეს უნდა ხდებოდეს მარტო იმ კოსმეტოლოგებიდან, რომლებმაც გაიარეს ეს კურსი და აქვთ ფაქტიურად კვალიფიკაცია ამაღლებული ამ ტექნოლოგიებზე მუშაობით და ასაკის მიხედვით ანტიეიჯინგის ასაკი არის ია, ყველაზე ეფექტური რჩევა მაინტერესებს იმ ადამიანებისთვის, ვისაც ხშირად უწევს თუნდაც მაკიაჟის ტარება, ან ზოგადად რა არის მარტივი რეცეპტი სილამაზისთვის, თქვენი პირადი გამოცდილებიდან. ძირითადი რაც შემიძლია ვთქვა, რომ მაკიაჟით არასდროს არ უნდა დაიძინონ, აუცილებლად უნდა მოიშორონ მაკიაჟი, რაც სპეციალური. ყველა კანს თავისი ასაკის და თავისი კანის ასაკის შესაფერისი მუსით, არა მალაჩკოს რო ეძახიან და ასე შემდეგ, სალფეტკები, სველი სალფეტკები და რაღაცას არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება და ღიმილი და სიხარული, ეს არის ყველაზე დიდი. თავად როგორი დღის რეჟიმი გაქვთ? როგორ საქმე აქავს და როგორ ახერხებთ ჯანსაღი ცხოვრების წესის შენარჩუნებას დღის განმავლობაში? ჯანსაღი წესის შენარჩუნებას როგორ მოგახსენოთ არ ვიცი, იმიტომ რომ ძალიან გადატვირთული გრაფიკი მაქვს. გაღვიძებისთანავე ვიწყებ მუშაობას, ეხლა რომ დამემართა საქართველოს ეს ითვლება, რომ შაბათი დღე რომ მქონდა დასვენება, ის შაბათიც აღარ მაქვს, იმიტომ რომ ჩვენ აქაურ მოსახლეობას პირდაპირ ჩართვებში ვესაუბრები და რჩევებს ვაძლევ, ასევე მომხმარებელს, რომ არასწორად არ მოიხმარონ ის, რაც თქვათ, უნდა მოიხმარონ. კი, აქ დანიშნულებას არსებითი მნიშვნელობა აქვს. დასვენება და პირადი ცხოვრებისთვის ნაკლებად მაქვს დრო. თუმცა ქალების ნარატივისთვის დრო გაქვთ და გექნებათ კიდეც დარწმუნებული ვარ მომავალში, ბევრი საინტერესო სიახლე იქნება გასაჟღერებელი ჩვენი გადაცემის ფარგლებში, ამის პირობას ვიტოვებ. რა არის ყველაზე რთული კოსმეტოლოგის პროფესიაში? ყველაზე რთული ის არის, როდესაც შენ თვითონ გაქვს რაღაც, როგორც ყველა ადამიანს და ყველა ქალს ოჯახური პრობლემა იქნება თუ რაც იქნება, ის გადადო გვერდზე და იყო მთლიანად 100% შენს პაციენტთან. და მე ვთვლი, რომ კოსმეტოლოგი არ არის მარტო კოსმეტოლოგი, ის არის ფსიქოლოგი, ის არის რაღაც მომენტში დედა, ის არის რაღაც მომენტში დაქალი, მეგობარი და
ეს თუ არ გაქვს, ჯობია არ იყო ამ პროფესიაში. აბსოლუტურად გეთანხმებით. ია, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. როგორც უკვე დაგვირდით, აუცილებლად გიხილავთ ქალების ნარატივში, კიდევ გამოგიჭერთ. საქართველოში მყოფს, იმიტომ რომ ახლა ხშირად მოგიწევთ აქ ჩამოსვლა, აუცილებლად უნდა მიაქციოთ ყურადღება სკინ კოსმეტოლოგიურ ცენტრს. სხვაგვარად წარმოუდგენელია. ია შალევს სკინ კოსმეტოლოგიური კლინიკის დამფუძნებელი სტუმრობდა ქალების ნარატივს, რომელმაც ბევრი საინტერესო სტერეოტიპი დაარღვია და ძლიერმა ქალმა თავისი გაიტანა. შესაბამისად შედგა კიდეც მისი წარმატება და კიდევ მრავალი წარმატება გველის მის ცხოვრებისულ გზაზე. ცხადია. ასეთი იყო ორშაბათის ნარატივი და სამუშაო კვირის წარმატებული სტარტი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11-ზე განახლებული ენერგიით და მორიგი სიურპრიზებით. ნაყოფიერ და საინტერესო ორშაბათს გისურვებთ.